თუ გინდა წონაში ისე დაიკლო, რომ არ დაგრჩეს მოშვებული კანი და სახე არ დაგინაოჭდეს, მაშინ დაიცავით ეს ოთხი პრინციპი: ცილა, ძილი, სტრესი და დანამატები. ცილა. თუ ორგანიზმს ცილა აკლია, კოლაგენი ვერ გამომუშავდება, შესაბამისად კანი ნაოჭდება. ასევე იკარგება კუნთოვანი ქსოვილი, რაც იწვევს კანის მოშვებას და ჯანმრთელობის დაზიანებას. ძილი. თუ არ გძინავთ საკმარისი რაოდენობით, ორგანიზმი რეგენერაციას ვერ ახერხებს, ნელდება ნივთიერებათა ცვლა და შესაბამისად ან საერთოდ ვერ იკლებ წონაში, ან იკლებ არასწორად. სტრესი. სტრესის ჰორმონი კორტიზოლი ხელს უშლის კოლაგენის გამომუშავებას, რაც აფერხებს წონის კლებას და კანს ანაოჭებს. და მეოთხე, დანამატები. 21 საუკუნეში დანამატების მიღება მოდა არ არის, ეს საჭიროებაა. რადგან ისეა საკვები გამოფიტული, არ შედის მასში საჭირო რაოდენობით ვიტამინები და მინერალები, რაც ჩვენს ორგანიზმს სჭირდება. სწორედ ამიტომ ჩემ პროგრამაში ვამატებ Herbalife-ის პროდუქტს, რომელიც შეიცავს ყველა საჭირო ვიტამინს და მინერალს და ჩემი მომხმარებლები ისე იკლებენ წონაში, რომ არ რჩებათ მოშვებული კანი, არ უნაოჭდებათ სახე, აქვთ ენერგიის მაღალი დონე და კარგი თვითშეგრძნებები. თუ შენც გინდა ასეთი წონის კლება, ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერე პირად შეტყობინებაში ან დაპლიუსდი კომენტარებში. მე დაგიკავშირდები და დეტალურად შეგიდგენ თქვენზე მორგებულ ინდივიდუალურ კვების გეგმას.